აფრიკის დასახლებაში ქართული ოცნების კარდაკარის პროგრამის წარმომადგენელს გოჩა კაპანაძეს სამუშაოს დასრულების შემდეგ ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს და კარდაკარის სიები წაართვეს. დაზარალებულმა ინციდენტის მეორე დღეს სისხლის, სამართლის, საქმის, აღძრის, მოთხოვნით, სამართალდამცავებს მიმართა. დაზარალებულის განცხადებით მას დაახლოებით 10 ადამიანი გაუსწორდა, მათგან ორი პიროვნების ამოცნობა შეძლო. კარდაკარის წარმომადგენელი ამბობს, რომ ერთ-ერთი ლევან ცერცვაძე ინციდენტამდე ქართული ოცნების მხარდამჭერად გაიცნო და კარდაკარის სიაში ოჯახის წევრების მონაცემებიც ჩააწერინა. კარკოლ როისფერ მე გუნდი რიჩარდი საცხოვრებელი მე საცხოვრებელი ავარიო თქო რომ დაებრუნებიდეთ ესე რომ გაიცნეთ და ყოფილიყო მაგრამ არ ცივივარით გამომისტომერ ამ ადგილას მოხდა ეს ფაქტი გოჩას დაესხა 12 ადამიანი წაართვეს გარდაკარის პაპკა სადაც ელაგა საბუთები ბეიჯი წამოგლიჯეს ყელზე ეთყობა ძალადობის ფაქტები მან მიმართა სამართალდამცავ ორგანოებს და ველოდებით ახლა რეაგირება